აბა უყურეთ ახლა ჩემო მეგობრებო, ტერამისუს რას უშვება. ვა! მალადეც, მალადეც. მალადეც, მო, ნიუ-იორკმა ეს ტერამისუ ასეთი იტალიაში არ მინახია. დღეს დამდვა არა, არ გაგვაკვირეს. მინახია, მაგრამ ამ ხელა ჭიქით რომ მომიტანა ეს პატარა ექსპრესო რა არის? რა მია გარეული წიგნი. მე ნუ მეკითხე. ერთი უნდა გავსინჯო ჩემო მეგობრებო. სხვათა შორის კაი ყავა არის, მაგრამ გაროხი აქვს ცოტა გარეული ჟირი. არა, კაი არის, მართლა დღეს რაც დავლიე ლიტრიანი იმას ჯობია ძმაო. თქვენ ყავას არ სვათ, ხო? ეს ტერამისუ მაგარია, ძმაო. მაგარია. კაი, მოდი ყავით მოუჯახუნოთ ერთმანეთს და ღვინით გიუჯახუნოთ და ყავით მოუჯახუნოთ. ასე რომ ჩემო მეგობარო, დღეს მაგარი ადამიანი გაგიცანი შენი სახით, ხო და წარმატებებს გისურვებ შენ ნიუ-იორკში. სულ მწვანე ხაზზე გევლას, აგერ ჩემ მეგობართან ერთად აგერ დიდი მეგობარი მყავს აგერ. და რა ვიცი, აგერ კიდე ჩვენი პატარა მეგობარი და თავის მეუღლესთან ერთად და წარმატება მინდა გისურვო, ყავით აგერ მოგიჯახუნებ, ხო. ბევრი მიზახის ხო რა არის, ყავით რო უჯახუნებ, რა პრობლემა არის? რა მთავარი არის ადამიანი იყო და გული იყო და ეს იყოს ყველაფერი ნაღდი, გულიდან ამოსული. გაიხარეთ ჩემო მეგობრებო, თქვენ კი გისურვებთ ხვალ დილას რო ნახავთ ამ ვიდეოს, წარმატებულ დღეს გისურვებთ. გაიხარეთ ჩემო მეგობრებო.